პირველი თქვენი შეფასება მინდა მოვისმინო გადაწყვეტილებაზე მოსკოვში ჩეხოვის ფესტივალზე მიდის სახელმწიფო თეატრი და კულტურის მინისტრის პოზიციასაც მოისმენთ. მე საერთოდ ყოველთვის თავს ვიკავებ ხოლმე ხელოვანების ინდივიდუალური გადაწყვეტილებების გამო, როდესაც ისინი წავლენ მოსკოვში, ესენი იქნებიან მომღერლები, მოცეკვავეები, მხატვრები თუ სხვა და სხვა. მაგრამ როდესაც საქმე ეხება სახელმწიფო თეატრს, რომელიც ფინანსდება სახელმწიფოდან, ანუ ჩვენი ჯიბიდან, ქართული სახელმწიფო ვიცით, რა რთულ და მძიმე ურთიერთობაშია რუსეთთან და შესაბამისად ასეთი გადაწყვეტილება ძალიან მძიმეა. არასწორი ფიქრობ და პირველ ყოვლისა რეაქცია უნდა გააკეთოს სახელმწიფომ. არა ისე, როგორც ქალბატონი თე ამბობს, ესეთი რაღაცა, რომ ჩაერიოს ხელოვნების სფეროში. არა, ის ვერ ჩაერევა, რასაკვირველია, მაგრამ ტრულ სახელმწიფოსთან, სახელმწიფოსთან, რომელსაც მძევლად ყავს საქართველოს მოქალაქეები, შეუძლია ჩვენმა კულტურის მინისტრმა, საგარეო საქმეთა მინისტრმა გასცეს რეკომენდაცია, რომ ის საკუთარ მოქალაქეებს მის აძლევს რეკომენდაციას, რომ ასე ვთქვათ, ჯგუფ-ჯგუფად და ორგანიზებულად შეიკავონ თავი ასეთ ქვეყნებში მოგზაურობისგან, რომელთანაც ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს, ხო? კი ბატონო. არა მარტო სავიზო, არა მარტო სასაზღრო და ასე შემდეგ და ასე. კი ბატონო. არსებობს ეს პოლიტიკური კლასი და პოლიტიკური კულტურა, რომელიც ასე აკლია ჩვენს დღევანდელ ხელისუფლებას, ხო? აქ არ არის საუბარი თეატრზე, აქ არის ლაპარაკი სახელმწიფოზე და სახელმწიფოს დამოკიდებულებაზე. კი ბატონო. რატი? აი აქ კითხავ ზუსტად, თქვენ ბრძანეთ, რომ არაფასებთ ინდივიდუალურ გადაწყვეტილებებს, ყველას უფლება აქვს, რაც უნდა ისაკეთოს ხელოვნება. ხელოვნება თავისუფალია, ყველას უფლება აქვს არჩევანის წავა თუ არა მოსკოვში, მაგალითად გასტროლზე, იმედი მაქვს ეს ხმა გასწორდება ტექნიკურად. კავშირი აღდგება, იმედი მაქვს. კი ბატონო. ანუ მე მესმის, რომ ინდივიდუალურ გადაწყვეტილებებს არაფასებთ, მაგრამ აქ თქვენ ხაზი გაუსვით სახელმწიფო პოლიტიკას და აქ საუბარია სახელმწიფო თეატრზე, სახელმწიფო დასზე, რომელიც საქართველოს მოქალაქეების გადამხდელების ფულით ფინანსდება. აქ არ არის საუბარი ინდივიდუალურად ხელოვანის გადაწყვეტილებაზე, ვინსაც წავა. მეც ამას გაუსვი ხაზი, დიახ. დიახ. მეც ამას გაუსვი ხაზი, რომ როდესაც ეს ხელოვანის გადაწყვეტილება, ეს არის მისი პირადი პასუხისგებლობა, მაგრამ როდესაც არის სახელმწიფო თეატრი, ჩვენი გადამხდელების, მოქალაქეების ფულით, რომელიც ფუნქციონირებს, ბუნებრივია ესეთი მნიშვნელოვანი საკითხები არ არის მხოლოდ ერთი რეჟისორის აკვიატებაზე არ უნდა იყოს დამოკიდებული და სახელმწიფოს მინიმუმ უნდა ჰქონდეს რეკომენდაცია თეატრისთვის, თუ რას ფიქრობს ამ დროს ის. როგორ იმას ფიქრობს, რასაც სულკიანი რატი ამ შემთხვევაში რა ხდება? საკუთარ ქვეყანაში როცა ვერ იცავს თავის ქვეყანას. ბატონო? აი როცა იმას ფიქრობს, რასაც სულკიანი ამ შემთხვევაში რა ხდება? რა ემართება სახელმწიფო პოლიტიკას, რა ემართება ქვეყანას, რომლის 20%-ით ოკუპირებულია? ანუ როგორ პოზიციონირებს ეს ქვეყანა თუნდაც საერთაშორისო ასპარეზზე? ასეთ გადაწყვეტილებებში, ასეთ დამოკიდებულებებში ჩვენ ხედავთ სრულ უპატივცემულობას ჩვენი ქვეყნის იდეის მიმართ, არა მარტო ინსტიტუტების მიმართ, არამედ ქვეყნის და სახელმწიფოს იდეის სრულ უპატივცემულობას. მე მესმის, მე არ მინდა რომ ვინმე შეურაცხყოფა მივაყენო, მე მესმის თაობათა გამო, ცხოვრების გამო, ბიოგრაფიის გამო ადამიანებს, რომელთაც თავარი ასე თქვა წარმატებები ჰქონიათ რუსულ სცენაზე, მოსკოვში და ასე შემდეგ, ისენი და ეს საქართველოს სახელმწიფოებრიობის აღდგენამდე იყო და უთამაშიათ ბრეჟნევთან და ასე შემდეგ და დაუდგავთ სპექტაკლები და ლენინზე და ასე შემდეგ, მე ეს ყველანაირი ნიშნის მოგების გამო გარეშე ვამბობ ამას. მათი გადაწყვეტილებები სხვა, სახელმწიფოს თან 21 საუკუნეში ქართული სახელმწიფოს და ხელისუფლების პოზიციონირება ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია. ასე ბატონი ედუარდ შევარდნაძეც ამბობდა, რომ ის საქართველოს პრეზიდენტზე მეტ თანამდებობას ფლობდა, როგორც შეიძლება ქვეყნის პრეზიდენტზე უფრო დიდ თანამდებობა ჰქონოდა, ხო ადამიანს? მაგრამ ის გულისხმობდა საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრობას. ასეც არიან ჩვენთან ხანში შესული ძალიან ნიჭი ოდესღაც ძალიან ნიჭიერი რეჟისორები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ქართულ სცენაზე უფრო დიდ სცენაზე უთამაშიათ, მაგალითად დიდ თეატრში იქნება თუ ეს სხვადასხვა თეატრში და იმპერიის სხვადასხვა სცენაზე გამოსულან, ეს დამოკიდებულება გასაგებია და ამას რომ ვერ დაემშვიდობებიან ეს ადამიანები, ესეც გასაგებია.
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სახელმწიფოს უხერხემლობა, უპოზიციობა და ქართული სახელმწიფოს იდეის უპატივცემულობა არის ყველაზე გულსატკენი და მძიმე საყურებელი ასეთ პერიოდში. დიდი მადლობა, რატი ამაღლობელის პოზიციას ისმენდით. მადლობა, რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში.